ქუთაისში, სავაჭრო ცენტრ პოპულში. გამომცემლობა პოსკრიპტუმმა გახსნა წიგნების მაღაზია ქიმერიონი. წიგნების მაღაზია ქიმერიონში მრავალფეროვანი არჩევანი. საუკეთესო მომსახურება და ხელმისაწვდომი ფასებია. ჩვენთან ყოველგვარი ფასნამატის გარეშე შეგიძლიათ შეიძინოთ და გამოიწეროთ. ქართული თუ უცხოური ლიტერატურა, კლასიკოსი და თანამედროვე მწერლების ნაწარმოებები, მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე გამოცემული საბავშვო, შემეცნებითი და გასართობი წიგნები, სამეცნიერო ხასიათის გამოცემები, ენციკლოპედიები, ლექსიკონები, ჟურნალ-გაზეთები. შეიძინე, წიგნები შენგელოდება. გამომცემლობა პოსკრიპტუმმა შექმნა წიგნის მეგობართა კლუბიც, ქიმერიონი. შემოგვიერთდით. ერთად აღვადგინოთ ქუთაისში ლიტერატურული სალონური შეკრებებისა და წიგნის კითხვის მივიწყებული ტრადიცია. შემოვიკრიბოთ ლიტერატურისა და წიგნის მოყვარულთა ძველი და ახალი თაობა. ერთად ვუმასპინძლოთ ცნობილ და დამწყებ მწერლებსა თუ პოეტებს, ლიტერატურის მოყვარულ ადამიანებს. დავაბრუნოთ მომავალი თაობა წიგნთან. გახდი ჩვენი მეგობარი.